Coronavirus-თან დაკავშირებული წერტილოვანი შეზღუდვები პირველ თებერვლამდე შენარჩუნდება, გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭომ დღევანდელ სხდომაზე მიიღო. Არსებული რეგულაციების მოქმედების ვადის გახანგრძლივებას ეხმაურებიან ოპოზიციაში ისინი მთავრობის აღნიშნული გადაწყვეტილების შედეგად ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის კიდევ უფრო გაუარესებას ვარაუდობენ. Პოლიტიკურ წრეებში გაკეთებული შეფასებები ირაკლი კოშაძე მოისმინა. When ვიმსჯელეთ დღეს და მივიღეთ გადაწყვეტილება რომ 1 თებერვლამდე შევინარჩუნოთ ის რეჟიმი რაც დღეს არსებობს ესეთი ასე ვთქვათ წერტილოვანი შეზღუდვების Ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, 1 თებერვლამდე არსებულ პერიოდს ხელისუფლება ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან აქტიურ შეხვედრებში გამოიყენებს, რათა თებერვალში უსაფრთხო გახსნა უზრუნველყოს როგორც ტრანსპორტის, ასევე ბიზნესის მიმართულებით. Ჩვენი ამოცანა არის, რომ 1 თებერვლამდე დარჩენილი ეს 2-3 კვირა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ძალიან აქტიური კომუნიკაცია ქონდეს ბიზნესებთან და მოვემზადოთ 1 თებერვლიდან უფრო, ასე ვთქვათ, უსაფრთხო გახსნისთვის, თუნდაც იგივე ვაჭრობის სექტორს რაც შეეხება, ან საზოგადოებრივ ტრანსპორტს რაც შეეხება, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ხვდებით ამ ბიზნესებს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ამ განცხადებას უკვე მოჰყვა შეფასებები პოლიტიკურ წრეებში. გორში მოქმედი ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები საკოორდინაციო საბჭოს მიღებულ გადაწყვეტილებას უწუნებენ და ამბობენ, რომ აღნიშნული ეკონომიკას კიდევ უფრო დააზარალებს. სამწუხაროდ COVID პანდემია და ეს ჩაკეტვები და ახალი რეგულაცია, რომელიც გაახანგრძლივა მთავრობამ, სამწუხაროდ ჩვენს ბიზნესს და ჩვენს ბიუჯეტს ეკონომიკა ძალიან ძიმედ დააწვება და სამწუხაროდ წლევანდელი წელი იქნება ძალიან ძიმე ჩვენი მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოსახლეობისთვის და არა მარტო ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის, მთელი ქვეყნისთვის. ვინც არის თვითდასაქმებულები, თუნდაც იგივე ბაზრობებში მომუშავეები, იგივე ხელოსნები ვთქვათ, ხო, რომლებიც არ არიან ესე ვთქვათ დაფორმებულები და რაღაცა შემოსავალს კარგავენ და ვერ მუშაობენ პრაქტიკულად, ასევე რა ვიცი რესტორნის მომღერლები და ასე შემდეგ, ნუ არის ბევრი კატეგორია, რომლებიც ძალიან სერიოზულ მდგომარეობაში ჩავარდებიან. ჩემის აზრით, ისევ ის რეგულაციები დაწვით, ტრანსპორტი უნდა, ტრანსპორტის მოძრაობა უნდა ადგეს აუცილებლად, იმიტომ რომ ადამიანები კიდევ თქვა, გადაადგილების სერიოზული პრობლემა აქვს. ძალიან ბევრი ადამიანი გაჭირვებულია, დარჩენილია უმუშევრად და იმ იმედით, რომ ისი გაიხსნებოდა ბაზრობები, მაღაზიები და კვლავ დახურულია, ეს მოქმედებს ძალიან ცუდად ქართული ხალხის ეკონომიკაზე. საკოორდინაციო საბჭოს მისამართით ოპოზიციის კრიტიკას არ იზიარებენ მართველი პარტიის გორის ოფისში. რაიონულ ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი შეზღუდვების განხანგრძლივებას მიესალმება და აცხადებს, რომ მთავრობა მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის მიზნით ყველაფერს აკეთებს. ცოტა კლება არის სტაბილიზაციისკენ წავიდა, მაგრამ კორონა არ სადარწასულა, ხო, ისევ არის, ადამიანები ავადდებიან, ვაქცინა ჯერ არ გვაქვს. ამიტომ საჭიროა რომ გაგზედდეს ეს შეზღუდვები იქამდე სანამ უფრო არ გვექნება რაღაცა საშუალება რომელიც მიხედვით რომელთაც ან ვაქცინაცია ჩატარდება ან ისე თავად დაიკლებს. შეგახსენებთ რომ ქვეყანაში წერტილოვანი შეზღუდვები 28 ნოემბერს ამოქმედა და მისის შემსუბუქება 16 იანვრიდან იგეგმებოდა.